Dilizer, viden tertmet saatimde de sağımız, şuvididen tertmet saatimde. Dabaxulus municipalitetis adgilobriv mchovreblebs tsqlis grafiki aqt. Shavimile viden gamomavali tsqali mosakhleobas sasmelad uvardisad miachinia. Adgilobrivebi imasats amboben rom tsqals xshirad tsiebi moqveba. Modis amgreuli tsqali tsvimashi khlat gre modis ragatsebi gamoqveba. Shavi ragatsa batsilebi vit ravitsi ra aris. Хода ам тасалеи цвалзе мивдивар таги мезобетан шорс икета исе могвах тасалеи цвал цвали модис графикит маграм зугжер исит ар модис рац модис дабинзуребули талахиан ра унда кна кацма торем ამას ნორმალური კაცი ამას საჭმელის მოსახარკად და იმათ არ გამოიყენებს. IP ხულოს წყალკანალის დირექტორმა აღნიშნული პრობლემის არსებობა დაადასტურა. მიზეზად კი მოსახლეობის რიცხვის გაზრდა და წყლის დაბალი წნევა დაასახელა. მისი თქმით, პრობლემის აღმოსაფრთხოლად დაიწყო პროექტის განხორციელება, რომლის ფარგლებში იგეგმება 50-მდე ახალი მილის დამატება და რეზერვის შევსება. წყალი მოეწოდება რაიონის გრაფიკით. რაც განაპირობა მოსახლეობის მზარდი მოთხოვნებიდან გამომდინარეა ეს ფაქტიურად, იმიტომ შენობა ნაგებობა მოემატა, სახლები მოემატა. დაბინძურებას იწვევს ატმოსფერული ნალექების, ჭარბი ნალექების შემთხვევაში, ან ადრე გაზაფხულზე თოვლის დნობის შემთხვევაში ხდება ფერის შეცვლა. ქიმიურ ბაქტერიოლოგიურ გამოკვლევებს ვაკეთებ, რომ ან მომწამლავი იყოს, ან დასალევად საშიში იყოს ასეთი რამე გამორიცხული. Municipalitetis gamgeblis movaliobis shemsrulebis mtkitsebit proekti romelsats nakhvari millioni lari shchirdeba ukve daqebulia. Uakhles droshi agnishuni proekti dasulebuli ikneba gvekneba kharchagriskva. Ну, შესაძლებელია რამდენიმე მილიონი ლარი დასჭირდეს აღნიშნულ პროექტს. ჩვენ გეგმავთ ძვირადღირებული სამუშაოების ჩატარებას. ამის შემდგომ მივიღებთ ლაზერული სხივებით გაფილტრულ წყალს. საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში განვიმარტეს, რომ უწყებაში ზოგადად აჭარის წყლის კონსოლიდაციის საკითხის ირგვლივ მსჯელობა მიმდინარეობს, თუმცა კონკრეტული ვადები ჯერ უცნობია.